ჩრდილოეთ კორეა კსდრ ზუსტად რომ ვთქვათ კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა რომელიც უკვე არსებობს 1955 წლიდან რაც იმას ნიშნავს რომ ის უკვე არსებობს 76 წელი და მან გადაასრო ისეთ დიად ქვეყანას როგორიც არის არსებობით საბჭოთა კავშირს რომელმაც მხოლოდ 79 წელი იარსება ხოლო ამ ქვეყანაში მართველობას იკავებს კიმის გვარი ოჯახი რომელიც 29 მილიონია ქვეყანას დღემდე მართავენ და ისინიც კიმ ირ სენი კიმ ჩენ ირი და კიმ ჩენ ინი ბაბუა მამა და შვილიშვილი ამ გვარს გააჩნია ყველაზე საშიში იარაღი რომელიც სოფლიოს ქვეყნების უმრავლესობას არ აქვს ეს არის ატომური ბომბი უფრო სწორედ წყალბადის ბომბი და დღეს გალბატონებო და ბატონებო ვიდეოში მოგიყვებით და აგიხსნით რატომ ეზიზღება კსდრ-ის კორეის სახალხო დემოკრატიულ რესპუბლიკას ამერიკა და ზოგადად რატომ ეშინი ასე ძლიერ დემოკრატიის მოგიყვებით კიმ ჩენ ინის ბიოგრაფიის შესახებ როგორ მოიშერა თავისი ძმა შემდეგ კი ბიძა რომ ქვეყნის ერთპიროვნული მმართველი გამხდარიყო ასევე რა მეთოდებით და როგორ გარბიან ჩრდილოეთ კორეიდან შიფშელისგან ხალხი და საერთოდ აგიხსნით როგორ ახერხებს ეს ქვეყანა არსებობის გაგრძელებას ისე საშინელ ვითარებაში როდესაც მთელ გავითარებული ქვეყნების უმრავლესობას ის სასტიკი სანქციების ქვეშ ჰყავს ყველაფერი რომ გავაკვირდეთ და საქმის კურსში ჩავდგეთ დავრუნდეთ 71 წლით უკან და შევხედოთ აი ამ ბიჭებს რომლებიც ნავთობის დანახვისას აი ამას იძახიან იახ უკვე სწორად მივხვდით 71 წლის წინ ამერიკამ ნამდვილი ჯოჯოხეთი მოაწყო კორეაში არ ხუმრობ და არ ვაზუიადებ ჩრდილოეთ კორეაში არ არსებობდა ერთი შენობა სადაც ამერიკის შეერთებული შტატების რაკეტას არ დაუბრუნდა გუგუნობ რატო ამ პრობლემას მომდი გავგრძელოთ ოღონდ აქ ერთი რამ გავითვალისწინოთ პირველად ომი ჩრდილოეთ კორეამ დაიწყო ის სამხრეთს დაესხა თავს აქ პატარახაზე გავუსვათ რომ ეს ავიაციის დაბომბებზეა საუბარი ამ ფეივერკების შემდეგ გენერალი უფროსობასთან მივიდა და ეწუწუნებოდა რომ არაფერი დარჩა ასაფეთქებელი ზუსტად აი ამ ადამიანმა 950 ტონა ტრიტილი ჩამოგდო მხოლოდ და მხოლოდ 30 კილომეტრ კვადრატზე ანუ 3 წელიწადში კორეის ომში ჩამოვარდება 200,000 ბომბი რაც იმას ნიშნავს რომ ამ ქალაქში მკვიდრ თითეულ ოჯახის წერზე ერთი ბომბი მოდის რა თქმა უნდა დარჩა წყალსაცავები და ჰესებიც ისინიც ჰაერში აწიეს ის შემდეგ უკონტროლო დინებებმა და წყლებმა გაანადგურეს მთლიანად მოსავალი კორეაში და ამ რა თქმა უნდა შიმშილი გამოიწვია აქ ის გავითვალისწინოთ რომ პირველად ჩრდილოეთ კორეამ დაიწყო ომი ამ სიტუაციაში და ვითარებაში ამერიკის ქმედება დასაშვები არის მაგრამ რა თქმა უნდა ისინი ძალიან სასტიკები იყვნენ თუმცა როგორც თქვენ მოგიხსენებათ ომში ყველა ხერხი კარგია ახლა მე სწრაფად ჩავწერთ ამ ისტორიის მონაკვეთში საერთოდ რატომ გაიყო კორეა ორ ნაწილად რამდენიმე წლით უკან დაბრუნდეთ როდესაც მეორე მსოფლიო ომი მორჩა და გერმანია დამარცხდა. ხოლო კორეა გამარჯვებულმა მხარეებმა ის ორ ნაწილად გაყვეს ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაწილად. ჩრდილოეთით რა თქმა უნდა დამკვიდრდნენ კომუნისტები, ხოლო სამხრეთით ამერიკის მომხრე დემოკრატები. და უეცრად 1950 წლის 25 ივნის ამოდის არსაიდან მზე. ესე უცებ განათა და ომიც დაიწყო. საბჭოთა კავშირის უდიდესი მეგობარი და ძმაკაცი კსდრ ჩრდილოეთ კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა ესხმის თავს სამხრეთს და ახდენს 95%-ით მის დაპყრობას. და ეს პატარა პორტი ოდ პუსანი რჩება მხოლოდ და მხოლოდ დაუპყრობელი. მაგრამ უეცრად არსაიდან მოულოდნელად გამოჩნდა და გაისმა აი ეს ხმა. როგორც მიხვდით ამერიკის საქმეში ჩაერთო, პორტი დაიცვა და კონტრშეტევასაც კი გადავიდა. აი ეს ის მომენტია რომ ჩვენ ბაბუს გადაეკეტება და ყველა და ყველაფერს დაბომბავს. ამ ჩვენ ენთუზიაზმით სავსე ამერიკის გენერალს ქვია კერტის მელეი და თავისი აფეთქებებით ის იმდენს სიზამს რომ ჩრდილოეთ კორეის დასახმარებლად საქმეში საბჭოთა კავშირი და ჩინეთი ჩაერთვება არა მხოლოდ ტექნიკით და ავიაციით ასევე ჯარისღებულობდა მონაწილეობას რამაც რა თქმა უნდა შედეგი გამოიღო და ამერიკამ უკან დაიხია და ყველაფერმა ისევ თავისი ძველი სახე მიიღო ამ დროს ჩრდილოეთ კორეის მმართველი იყო კიმ ჩენ ინის ბაბუა კიმ ირ სენი ერთ მხარეს დღემდე ეხმარება ამერიკა ფული ტექნოლოგიებით და რა თქმა უნდა მას იცავს ხოლო მეორე მხარეს ეხმარებოდა საბჭოთა კავშირი ახლა კი რა თქმა უნდა კომუნისტური ჩინეთი ახლა მოდით გადავიდეთ და გავარკვიოთ როგორ შეძლო კიმის ოჯახმა საკუთარი თავის ღმერთად გამოცხადება უფრო სწორედ კიმ ირ სენმა კიმ ჩენ ინის ბაბუამ ისეთ ვითარებაში სადაც ქვეყანა მთლიანად განადგურებულია წავიდა ჯონი ხებზე არიან ვიცი ასეთ უაზრებ რაღაცებს ვიძახი ხოლმე მაგრამ მე ვიცი შენ აქ რატომ ხარ გაინტერესებს შემდეგში რა მოხდება ვიდეო როგორ გავითარდება როგორ დასრულდება ამიტომ ახლა მე მინდა რომ შენ ვიდეოს ქვემოთ ჩახვიდე და ლაიქო და გამოიწერო ეს არხი რადგან ეს შემდეგ ძალიან დიდი მოტივაციაა აქ მე ვწვალობ და ვიხარჯები რა თქმა უნდა ამას სიყვარულით ვაკეთებ და შენგანაც იგივე სველი რომ ერთხელაც სიყვარულით დააჭერა ხოლო ახლა მადლობა ამ დათმობილი დროისთვის და მოდით გავერწოთ ასევე ძალიან დიდი მადლობა 2000 პლუს მეტ ლაიქსი წინა ვიდეოზე. სად ვიდექი? ხო, 1951 წელს, როდესაც ორივე მხარე მშვიდობიანობის ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი, ჩრდილოეთ კორეაში სათავეში აღმოჩნდა კიმ ირ სენი და მან მომენტალურად დაიწყო თავისი კულტის შექმნა ქვეყანაში. ის კი ამ ყველაფერში თავის ფავორიტ ადამიანს ბაძავდა. მისი პროპაგანდა იდეალურად მუშაობდა და ეხლა გეტყვით რატომაც. როდესაც ომი დასრულდა და მშვიდობიანობა დადგა, დაიწყო რა თქმა უნდა ქვეყანაში აღმშენებლობის პერიოდი. შემდეგ
მოქმედებოდა ბაღები, სკოლები, საავადმყოფოები და ყველაფერი რაც ხალხს ჭირდება. ქვეყანაში ძალიან კარგი სიტუაცია დგება იმდენად, რომ ის ეკონომიკით სამხრეთ კორეასაც გადაასწრებს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს აკეთებს კიმ ირ სენი, კიმ ჩენ ინის ბაბუა, მაგრამ ყველაფერში მას ჩინეთი, მაგრამ ყველაზე დიდად, მაინც ყველაზე დიდ რესურსებს აძლევს რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირი. გამოცდილი მუშახელი დაწყებული ინჟინრებით დამთავრებული. რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში ქვეყანაში ნამდვილი აღმშენებლობა დაიწყო, ხოლო ეს ყველა მიღწევები რა თქმა უნდა კიმ ირ სენს მიენიჭა. ასევე ომამდე ჩრდილოეთ კორეა ძალიან ღარიბი ქვეყანა იყო. მოსახლეობის უმრავლესობა ფერმერები იყვნენ, ხოლო ომის შემდეგ სახლებიც კი არ დარჩა. და როდესაც დაინახეს, რომ ქვეყანა უეცრად მოულოდნელად კიმ ირ სენის მმართველობით ნამდვილ სამოთხედ იქცა, უზარმაზარი ქალაქები, საავადმყოფოები, სკოლები როდესაც გაჩნდა ამ ქვეყანაში, ათვის ეს ნამდვილი ჯადოქრობა იყო, სასწაული. რის შემდეგაც, რა თქმა უნდა, კიმ ირ სენი ნამდვილ ღვთაებად იქცა. ეცაც გეტყვით, კიმ ირ სენის მთავარი გათვლა ბავშვებზე იყო, რადგან ომის შემდეგ ძალიან ბევრი ბავშვი დაობლდა. მშობლები მათ ამერიკელებმა ბომბებით დაუხოცეს, ხოლო ერთადერთი ძაღლი, რომელიც ყავდათ, სამხრეთ კორეელებმა შეუჭამეს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს კიმ ირ სენი ხვდება. შენებს უამრავ ბავშვთა სახსადაც ის ძალიან ხშირად დადის. რა თქმა უნდა, ხდება ამ ყველაფრის გადაღება, პიარი, პროპაგანდა. ყველაფერი კეთდება ისე, რომ კიმ ირ სენი გამოჩნდეს ჩრდილოეთ კორეის მამად. რა თქმა უნდა, ყველაფერი ამართლებს და ასეც ხდება. ასე სიტუაციაში, როდესაც ყველაფერი მის მხარესა, მოსახლეობა ჯარი ის იწყებს ოპოზიციის განადგურებას. აქ საუბარი არის გატაცებაზე, შემდეგ ოჯახის წევრების დახოცვაზე, აფეთქებაზე, დაწვაზე. ყველანაირი დაშინებებით მეთოდებით ის ცდილობს, რომ მხოლოდ ამხოლოდ ქვეყანაში ის ბატონობდეს და მეფობდეს, რაც რა თქმა უნდა იდეალურად გამოუვა. კიმ ირ სენი ნამდვილად გახდა ამის შემდეგ ჩრდილოეთ კორეის მამა. ქვეყანაში შიგნით მან ყველა და ყველაფერი განადგურა, მაგრამ ის აცნობიერებდა იმას, რომ მას შეიძლებოდა აღარ ჰყოლოდა ისეთი გავლენიანი და ძლიერი მოკავშირეები, როგორც ჩინეთი და საბჭოთა კავშირი იყო. ამიტომ დადგებოდა ისეთი პერიოდი, როდესაც ისინი ამერიკისგან მას ვერ დაიცავდნენ. ამიტომ მას ისეთი რაღაცა ჭირდებოდა, რაც ამერიკას შეაკავებდა. მეგობრებო, ყველა კარგად ვაცნობიერებთ იმ ფაქტს, რომ რა ძლიერი ჯარიც არ უნდა ყავდეს, როგორ არ უნდა უყვარდეს შენ ხალხს და ყველა სულ კვდებოდეს შენ გამო, ამერიკას თავისუფლად შეუძლია შენი მიწასთან გასწორება, როგორც იაპონიას მოიქცა ორი ატომური ბომბით, ან შეიძლება სამითაც ამ შემთხვევაში, რატომაც არა. ამიტომ კიმ ირ სენმა, რომ ჩრდილოეთ კორეა დაიცვას ამერიკული ატომური ბომბისგან, მას ჭირდება ჩრდილოეთ კორეული ატომური ბომბი. და მის უძლიერეს იარაღი, რომ მიიღოს კიმ ირ სენმა, ის თავის მეცნიერებს აგზავნის საბჭოთა კავშირში, დუბნაში, სადაც მსოფლიოს ყველაზე საუკეთესო მეცნიერები ჩადიან და სწავლობენ ატომურ ჯადოქრობებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შედეგს გამოიღებს და 1965 წელს უკვე ჩრდილოეთ კორეაში აშენდება პირველი რეაქტორი. ასევე აშენდება ატომური კვლევითი ცენტრები, სადაც რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის ტექნოლოგიებით იხმძვანელებენ. ჩრდილოეთ კორეაში არ ამხოლოდ ატომურ ბომბზე იხარჯებოდა უზარმაზარი თანხა, ასევე ჯარზე და იარაღზე. კარგად რომ გავაცნობიეროთ, რა ხდება ქვეყანაში 1955 წელს, მხოლოდ არმიაში და იარაღში იხარჯებოდა 3.5% თანხა, ასე რომ თქვა, ბიუჯეტიდან. ახლა კი 1966 წელს ის გახდა 35%. მაგრამ ჩრდილოეთ კორეისთვის მოულოდნელად ძალიან ცუდი ამბები ხდება. კვდება კიმ ირ სენი. ასევე ყველაზე დიდი მისი ერთგული მოკავშირე, საბჭოთა კავშირი დაიშლება. ასევე ამ ყველაფერს დაემთხვევა 90-იანების ყველაზე საშიში და სატანჯველი შიმშილი. ის მოსახლეობის 15% 1995-დან 1999 წლამდე გააქროს. მაგრამ ამის მიუხედავად კიმის ოჯახი მაინც ქვეყნის სათავეში რჩება. იცით ამ დროს ყველაზე საინტერესო რა მოხდება? დასახმარებლად მოვა ამერიკა. დაწყებული ტრანსასპორტის საჭმლი წამლებით დამთავრებული, ჩრდილოეთ კორეაში დაიწყებს გზავნას. მაგრამ სიტუაციის გამოსწორებისთვის ესეც არ არის საგმარისი. ამიტომ ჩრდილოეთის მთავრობა გადაწყვეტს, ხალხს მიცეს უფლება, რომ ერთმანეთში რაიმე მინიმალური ვაჭრობა მაინც ქონოდათ. ამიტომ ხალხი დაიწყებს თავიანთი პატარა ბიზნესების შექმნას. ხალხი უბრალო ბაზრები გაჩნდება. ჩრდილოეთ კორეის მთავრობის მაგივრად ხალხი საკუთარ თავს თვითონ გადაირჩენს. ხომ გახსოვთ, რომ გითხარით კიმ ირ სენი მოკვდამეთ? იმის შემდეგ მისი ვაჟი ავიდა ტახტზე, კიმ ჩენ ირი, რომელიც მას ლეკითხრა ძალიან უცნაურად გამოიყურებოდა, რადგან აი ასე დადიოდა. იცის მოდა ეს მისი არის. მაგრამ თავიდან ქვეყნის მართვა მისთვის პრობლემატური აღმოჩნდა. ვიხსენებ საერთოდ ქვეყანაში რა ვითარება იყო და ასევე მამის მართლობის პერიოდში ის ხოდა ხოლმე პროპაგანდით იყო დაკავებული. რის გამო ჩრდილოეთ კორეის ჯარს მისი სიყვარული საერთოდ არ გააჩნდა. რადგან ომში მას გამოცდილება არ ჰქონდა, თან რას გავდა? ამიტომ ეს სიტუაცია რო შეცვალოს, ის ძალიან ჭკვიანურად მოიქცევა. პოლიტიკა სონ გუნს შემოიღებს. რაც არ უნდა მოხდეს, ჯარი პირველ ადგილასაა. ის იღებს დაფინანსებას უფრო მაღალ ხელფას და ყველაფერი ჯარისთვის არის ხელმისაწვდომი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საკუთარი თავისთვის აკეთებს ამას და არმიის ჯარიგული მოიგოს, რადგან ჩრდილოეთ კორეაში 29 მილიონიან ქვეყანაში 1.280.000 ჯარისკაცია. მაგალითისთვის, ეს იგივე არის, რომ ჩვენ გვყავდეს 3.6 მილიონიან ქვეყანაში 150.000-იანი რეგულარული არმია. ამიტომ ჯარით უკმაყოფილი იქნება, მის უსაფრთხოებას, ასე რომ ვთქვათ, იმპერატორის არაფერი ემუქრება. რომ ავწონ დავწონოთ, ყველაფერი იდეალურად არის კიმის ოჯახისთვის. კიმის გვარს ხალხი ადიდებს და აღმერთებს, რა თქმა უნდა, პროპაგანდის და ტყუილების მეთოდებით. ისეთ ილუზიას უქმნიან ხალხს, რომ მათ ერთგული ყველა მტრები არიან. და ამ
მხოლოდ და მხოლოდ კიმის ოჯახი არის აქ მათ დასაცავად. ასევე მათი სიძლიერის წარმოსაჩენად მათ ყავთ უძლიერეს მილიონიანი ჯარი. მაგრამ სრულყოფილებისთვის და ქვეყნის სამართავად აკლია მხოლოდ და მხოლოდ ერთი პატარა დეტალი. Ნუ მესამე დეტალი უკვე ორი ჩამოთვალეთ, ეს არის ხალხი არმია და მესამე არის რა თქმა უნდა ბიზნესი. ახლა აქ რა თქმა უნდა გაგიკვირდება და დამისავ შეკითხვას, რა ჯანდაბა უნდა ჩრდილოეთ კორეაში ბიზნესი? ეს ხო კომუნისტური ქვეყანაა. მინდა გითხრათ, რომ იქ ბიზნესი არსებობს და ის ყველაზე მნიშვნელოვან როლს იკავებს კიმის გვარისთვის. მაგრამ ბიზნესის წარმოების ქონის უფლება ყველას არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ რჩეულებს. ასეთ ადამიანებს უწოდებენ ჩრდილოეთ კორეაში ტონ ჟუს, ფულის ბატონებს. ჩრდილოეთ კორეამ შექმნა კლასი გავლენიანთა ხალხის, რომლებიც მიდიან უცხოეთში, რათა ინვესტიციები მოიზიდონ. მათი ფლობელობის ქვეშ არის ისეთი ბიზნესები, რომლებიც ეხება მშენებლობას, ასევე ისინი ექმნიან ჩრდილოეთ კორეისთვის მანქანებს და სხვადასხვა ტექნოლოგიებს და ტექნიკებს. ასეთი მდიდარი ხალხი შეადგენს ჩრდილოეთ კორეის მხოლოდ 1%. იმის მიუხედავად, რომ ეს 1% ძალიან კარგად ხვდება, რასაკეთებს გიმჩენინი და საერთოდ როგორ მუშაობს მათი ქვეყანა, ისინი მაინც ერთგულები არიან თავისი ბატონის. და ახლა გეტყვით რატომაც. წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ ჩრდილოეთ კორეის ბიზნესმენი და გაქვთ უბრალოდ უზარმაზარი მანქანა და მშენებლობის ქარხანა. თქვენი კომპანია ათასობით მანქანას უშვებს დღეში, გაქვთ შეკვეთები როგორც სახელმწიფოსგან, ასევე უბრალო ხალხისგან. რადგან თქვენ იმის მომხრეხართ, თქვენ ყავთ არავითარი კონკურენტები, მხოლოდ თქვენი კომპანია, რომელიც მანქანებს უშვებს. თქვენ შეგიძლიათ ამ მანქანაზე რაც გინდათ ის ფასი დაადოთ და როგორც გინდათ ისე გაყიდოთ. და ადამიანს უფრო არ მოწოდეს თქვენი მანქანა და სურდეს რაიმე სხვა ყიდვა, უბრალოდ ვერ იყიდეს, რადგან მხოლოდ ახლოს ბაზარზე თქვენ ხართ. რის შედეგადაც თქვენ უფრო და უფრო მდიდრდებით და ძალიან ბევრი ფული გაქვთ. მაგრამ წარმოიდგინეთ, რა მოხდება თუ ოდესმე კიმ ჩენინი გადაწყვეტს, რომ დემოკრატია შემოიღოს თავის ქვეყანაში. ასე რომ ვთქვათ, ყველას მიცეს იმის კეთების უფლება, რაც სურთ. თქვენ ბიზნესს საფრთხე დაემუქრება, რადგან ქვეყანაში გამოჩნდება სხვა ბრენდის მანქანები, როგორიც არის Mercedes-ი, Ford-ი, Audi, და ხვდებით, რომ თქვენი კომპანია წინააღმდეგობას მათ ვერ გაუწევს, რადგან ისინი უკეთეს მანქანებს, ასე რომ ვთქვათ, ტექნოლოგიით ამზადებენ. და ამიტომ ჩრდილოეთ კორეაში იმ 1% ფულის ბატონებს ჭირდებათ, რომ კიმ ჩენინის სათავეში იყოს, რადგან მათი ბიზნესი დამოკიდებული არის კიმ ჩენინის პოლიტიკაზე. ამიტომაც არის ჩემო მეგობრებო, აი ასეთ ცრემლებს, ტირილს, ყვირილს ხედავთ კიმ ჩენინის გარშემო, აი ესე ძალიან როგორ ძლიერ უყვართ და ასე შემდეგ, რადგან ეს ყველაფერი მათთვის მომგებიანია, ისინი არკვენენ იმ ხელს, რომლითაც იკვებებიან, რომელიც მათ საჭმელს აძლევს. მეგობრებო, ვიდეო უნდა გაგრძელებულიყო და უფრო დიდი უნდა გამოსულიყო, მაგრამ ძალიან ცუდად ვარ, ალბათ ხმაზეც მეტყობა. მოდით ეს პირველი ნაწილი იყოს და ამის შემდეგ უკვე გადავდივართ ჩვენ საყვარელ კიმ ჩენინის ისტორიაზე. მეორე ნაწილი მთლიანად იქნება კიმ ჩენინზე. და მოდით დღეს კოტური სიტყვა იყოს ატომური ბომბი.